Dilam შვიდობის, დილამ შვიდობის, დილამ შვიდობის. ვირფასო ტელემაყურებელო, დაუბრუნდით ჩვენ დილის ეთერში. Და რას ნიშნავს ეს ჩვენი არაჩვეულებრივი გარემო და დეკორაცია, მაისურები, ჩემი მაისური ჩემ ადგილას, ჩემ ადგილს იკავებს და შენი მაისური გელის შე. მელის მე და გამარტოთ თუ რა გვინდა მაყურებელს რომ აუხსნათ ამ ყველაფრით. კი ბატონო. კი ბატონო, ესე იგი, მეგობრებო, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საგზაო უსაფრთხოებაზე, ყოველი ადამიანის სიცოცხლის მნიშვნელობაზე, როგორ შევქმნათ უსაფრთხო გარემო, დავიცვათ და თავი, გავზარდოთ ცნობიერება პატარებში და ხელი შეუწყოთ ჯანსაღი კანონმორჩილი საზოგადოების ჩამოყალიბებას ზოგადად. რა თქმა უნდა, სტატისტიკაზე შეგნებულად არ ვსაუბრობთ, ყოველი ჩვენგანი საკმაოდ ინფორმირებულია ტელევიზიებიდან, სოცქსელებიდან, ვიგებთ მომხდარ საგზაო სავალალო შემთხვევებს და ეს თანაგზნობასთან ერთად შეცწუნების აღშფოთების საგანი ხდება. რატომ უნდა ეწირებოდეს ერთი ადამიანის სიცოცხლე მეორის დაუდევრობას, ან თავად გახდეს დაუდევრობის მსხვერპლი? კი ბატონო, მოდით ახლა გადავიდეთ სტუმრებთან, წარმოადგინოთ ჩვენი სტუმრები და უშუალოდ ვისაუბროთ ამ თემაზე. მარიტა, სანამ გადახვალ, მე მინდა ერთ პატარა ექსპერიმენტის შემოგთავაზო, თემო მომეხმარე, აი გავაკეთოთ ისე რომ ეს არის გადასასვლელი, აი თემო. გადმოდი მარიტა ქვეითა გადმოსასვლელზე. ჯერჯერობით ვირფასო, ანუ წითელი შუქი, რაც თავის მოძანით აღარ იმის მაუწყებელია რომ შენ არ შეგიძლია გადახვიდე და უბრალოდ ჯობია თავი შევიკავოთ. ამის შემდეგ ინთება ხოლმე ყვითელი გამაფრთხილებელი ფერი, ხო, სწორად მიყვები? მია და შემეშლება. აი ეს არის ყვითელი გამაფრთხილებელი ფერი, რომელიც ძალიან ცოტახანი ინთება და ხშირ შემთხვევაში მძღოლების და ადამიანების ამას აკეთებენ ხოლმე და ამ და ყვითელზე გაქროლებას მოვასწროთ, არ არის კარგი? თუნდაც მილიწამის შეკავება შენი სიცოცხლის ფასად, შემდგომ ეს პატარა ლამაზი ფერი ქრება და ინთება წვანე ფერი, რომელსაც აუცილებლად ავარტებ, ფოცადეთ, ნიჩურდება. Ну, в любом случае, წვანე ფერი შეიძლება. Ну, ეს ფერი ჩართულია და ცინცინებს. შეგვიძლია გავიაროთ. შუქნიშანი გაათიშული, უბრალოდ უნდა დააკვირდე გამოფრთხილებელ დამფუნიშას, მეტი არაფერი.